საქმიანობა უნდა განიჭერდეს, რა თქმა უნდა, სიამოვნებას. მე სხვა შორის ორი მიმართულებით ვმუშაობ, რაც ლექს შეეხება. ეს არის პოეზია უბრალოდ და ეს არის იმ სიმღერების ტექსტები, რომლებსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ. სულ თავისუფლებას ვგრძნობ მხოლოდ მაშინ, როდესაც ვწერ იმას, რაზეც ვფიქრობ. ეგ არის ძალიან კარგი საშუალება, რომ იყო თავისუფალი. გარდა ამისა, სრულ თავისუფლებას ვგრძნობ, აბსოლუტურ სრულ თავისუფლებას, როდესაც ვზივარ ძალიან კარგ კონცერტზე და უსმენ კარგ მუსიკას. ეგ არის უდიდესი ფუფუნება ჩემთვის, მაგალითად. მაგ დროს ვარ ძალიან, აი, თავიდან ბოლომდე თავისუფალი. თუ ჩემი თავისუფლების ხარისხის შეფასება გაინტერესებს, შეგიძლიათ აქ ზაზანოვაში მოვზანდეთ მაგალითად კვირას 6 აპრილს დღის 3 საათზე. აი, ვიქნები 3 საათის განმავლობაში აბსოლუტურად თავისუფალი, ნებისმიერ კითხვაზე პასუხის გამცემი, ნებისმიერ თემაზე დისკუსიაში ჩამბმელი და ასე შემდეგ. Ну, სხვადასხვა პოეტისთვის შთაგონების წყარო სხვადასხვაა. Ну, ზოგისთვის უფრო სიყვარულია, ზოგისთვის თქვა ვნება, ზოგისთვის წუხილი, რაღაცა გლობალურ პრობლემებზე ფიქრი. ჩემთვის ეს ყველაფერი ერთად შეკრული ნიშნავს ემოციას და ჩემთვის ყველაზე დიდი ბიძგი იმისკენ, რომ რაღაც შევქნა არის, აი ის დაგროვილი ემოცია, რასაც ვგრძნობ. ცხოვრება იმდენად რთულია, რომ უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად გავამართლოთ. მაქსიმალური ცდის შემთხვევაშიც ის ვერაფრით ვერ იქნება აბსოლუტურად მარტივი. მაინც რთული, მაგრამ ჩემი აზრით გამარტივება მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაშია შესაძლებელი, როდესაც მინიმალურ დოზამდე დავა აი სიმახინჯე ადამიანის, რომელსაც ქვია შური. მე ჩემ ცხოვრებაში სულ ვეძებ რაღაც ისეთ მომენტებს, რომელმაც ჩემ შეცვალოს რაღაც იქნებ ცხოვრებაში. ძალიან მიყვარს მრავალფეროვნება, არ მიყვარს ერთფეროვნება. ბევრ ადგილას ვარ ნამუშევარი და სულ სხვადასხვა პროფესიით და სხვადასხვა სულ გუნდის მასწავლებელიც ყოფილვარ. თქვათ, იქ აკომპანიატორიც ყოფილვარ, პროფესიით ექიმი ვარ. Ну, ექიმიც ხო ყოფილვარ და ვყოფილვარ. სულფალია სიყვარული, ეგ გასაგებია, მაგრამ ადამიანებს რას ვეტყოდი და ვეტყოდი, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ხალხო, დაინახეთ ერთმანეთს, დაეხმარეთ ერთმანეთს. უბრალოდ გაუფრთხილდით და დაეხმარეთ ერთმანეთს. და მე სიყვარული მოვა, აუცილებლად. არიან ადამიანები, რომლებიც დღეს შენგვერდით არიან და თქვა ხალხი შეიძლება არ იყვნენ. რაც არ უნდა მოხდეს ჩემს და იმ ადამიანებს შორის, აი ისე ვიტყვი და შინაურულად, თუ რომ ერთმეთი დავხოცოთ, მე მაინც ვიცი, რომ ღიმილით გამიხსენებენ და არავითარ შემთხვევაში იმით არა, რომ უარყოფითი ემოციით ნამდვილად არა. ნამდვილად არა, ეგ ვიცი და ჩემი გარდაცვალების შემდეგ ვიცი, რომ თავიდან ცრემლით და ღიმილით გამიხსენებენ, მერე ცრემლი წავა. ეგ ესია, ცხოვრება გრძელდება, მაგრამ ღიმილი დარჩება აუცილებლად. მე ვარ მანჩო გურგენიძე, პროფესიით ექიმი, რადიოლოგი და შეთავსებით ლექსების ავტორი. პოეტი უნდა გიწოდოს ხალხმა, მკითხველმა, ასე მგონია. ამჯერად ვმუშაობ კომპანია Galfish-ში. ცნობობ მოგზაურობაზე მსოფლიოს გარშემო. ყველაზე მეტად მიყვარს ჩემს საყვარელ მეგობრებთან ერთად ყოფნა, მუსიკის მოსმენა, ჩემი რაღაც ჩხირკეტელობა, რაც ჩემი ჰობია. რავი, ეს ყველაზე მეტად ისინი მიყვარს. ჩემთვის ცხოვრებაში მნიშვნელოვანია ბედნიერება. დღეს მე გასწავლით, როგორ შეიძლება გამოუსადეგარი ნაჭრებისგან ან ტანსაცმლისგან გავაკეთოთ ჭიქის ასადებები. მრავალფეროვნებისთვის გამოვიყენებ რამდენიმე ფერის ნაჭერს. ვიღებთ ნაჭერს, გვჭირდება 3 ფერის, შესაბამისად 3 ზოლი და გავაკეთებთ ნაწნავს.
საბოლოოდ ესეთი ფორმის ნაჭერია, რომელიც გაიჭრება სამ ტოლ ნაწილად. Შეგიძლიათ ესე 3-4-ად დაკეცოთ ნაჭერი და უფრო მარტივია მისი გაჭრა შემდგომში. სამი გრძელი ნაჭერი გვჭირდება იმისთვის, რომ გამოვიდეს ნაწნავი. ამას ერთად შევაერთებთ და ნემსი და წაფით ამოუკერავთ და შემდეგ დავიწყებთ დაწნას. ნაწნავის გაკეთება ყველამ ვიცით. ჩვენი ნაწნავი მზად არის. Полос დავამაგრებთ ნემსი და წაფით ისე. იმისათვის რომ ცოტა სიმყარე მივცეთ ამას, ავიღოთ თეკის ნაჭერს, ამოჭით გვალ. დახობით აი ამ ფორმის გვალწრეს. ეს დავამაგრებთ ჩვენს ნაწნავს. გვაქვს მოგვალოდ გამოჭრილი თეკის ნაჭერი, ჩვენი ნაწნავი და დავიწყებთ ამაგრებას ნაწნავის თეკაზე. ჩვენი ჭიქის ასაბების გაკეთება სრულდება. ბოლო დეტალებზე ვართ უკვე. სულ რამდენიმე წუთში გვექნება ჭიქის ასაბები. მოურჩ ჩვენ ჭიქის ასაბების გაკეთებას, გამოვიდა ისეთი. მე ვარ თინა ბუაძე, პროფესიით არქიტექტორი.